ვარ გიორგი ბეროშვილი, საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, მსოფლიო რეკორდსმენი, ასევე 2014 წლის ბიტვა ჩემპიონატის მონაწილე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სპორტ კლუბ ფიტნეს პლაზაში და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჩემი ერთ-ერთი ჩვეულებრივი ვარჯიში, რადგანაც გავაკეთებ წოლჟევს და ბაკალოგის ვარჯიში. დავიწყოთ პირველი ვარჯიში გახურებით, ცარიელი ძერძით, რომ გახურდეს როგორც კუნთები, ასევე სახსრები, ხესები, იმიტომ რომ გახურებული ხესი უფრო მეტ წონას აწევს, ასევე კუნთი და დავიწყოთ გახურება. ამჟამად მე ვემზადები ჩემპიონატისთვის, რომელიც ტარდება ქალაქ მოსკოვში. ეს გახლავთ ოჭიდი. მოწვევა მაქვს 27 სექტემბერს. ვემზადები, ვგონია რომ გავაკეთებ შედეგს, იმიტომ რომ მონაცემებით რაც ახლა მაქვს, საპრიზო ადგილზე აუცილებლად უნდა გავიდე. გახურებას მოვჭით, ეს არის უკვე პირველი სამუშაო წონა. გავაკეთოთ 8 წევა. სამუშაო წონა, ეს უნდა გავაკეთოთ 6 წევა. მესამე პათხოდი და 4 წევა უკვე. სამუშაო წონა და 3 წევა. ასეთი დიდი წონების ვარჯიშის დროს ადამიანის ორგანიზმის დიდი დრო სჭირდება აღსადგენად, ამიტომ საჭიროა მივიღოთ კვებითი დანამატები. პირადად მე ვარჯიშის წინ ვსვავ ენერგეტიკებს, რომელიც მეხმარება, რომ მთელი ვარჯიშის განმავლობაში ვიყო ენერგიაზე და რაც შეიძლება დიდი წონებით გავაკეთო ვარჯიშები, ხოლო ვარჯიშის შემდეგ ვიღებ აღდგენებს, რომელიც მეხმარება ძალების სწრაფად აღდგენაში. ეს არის ანაბოლი ხალო, რომელიც ჩემ ორგანიზმზე დადებითად მოქმედებს. ასევე საჭიროა ვიტამინის კომპლექსები, სხვადასხვა დანამატები, რადგანაც როდესაც წონებით ვარჯიშობთ, ორგანიზმს განსაკუთრებით ბევრი მოთხოვნილება აქვს სხვადასხვა კვებით ნივთიერებებზე. ამიტომ საჭიროა, რომ მივიღოთ კვებითი დანამატები, რომლებიც მოგვეხმარება ძალების აღდგენაში. ეს გახლავთ ბოლო ვარჯიში ჟიმზე, საშუალო ხვადი დაწევა, რომელიც მოქმედებს როგორც კერდის კუნთებზე, ასევე ტრიცეპსის კუნთებზე. გადავიდეთ შემდეგ ვარჯიშზე. გავაკეთოთ ზურგის ვარჯიშები ტრენაჟორ ჰამერზე.
დაამთავრეთ ბაკალავრის ვარჯიში და გადავიდეთ შემდეგ ვარჯიშზე, ეს გახლავთ ტრიცეპსის ვარჯიში. შეხება ჩემ კვებას, ვცდილობ რომ მინიმუმ 4 ჯერ მაინც ვიკებო. კვება აუცილებელია როგორც სპორტსმენებისთვის, ასევე დამწყები მოვაჯიშეებისთვის, რაც შეიძლება მეტჯერ უნდა ვიკებოთ. მივაქციოთ ყურადღება, რომ მივიღოთ მეტი ცილა, ზომიერად ნახშირწყლები, ნაკლები ცხიმები. კვებაზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ორგანიზმის აღდგენაც, ძალების მობილიზებაც და საჭიროა რომ მეტი ყურადღება დავუთმოთ სწორ კვებას, ფიზიკურ ჯანმრთელობას. Он написал, что масса смотрелась.